მეგობრებო, რა სახლია? ჩამოვედი. ჩამოვედი. აი, გოგოებო, ისე გავერთე და ჩემი სახლიც ვნახე. აი, ისეთი ლამაზი იყო, მოდი განახ. დაინახეთ? აი ძალიან მინდა რომ ავაშენო ეგ სახლი. ანუ გეტყვით ახლა მე ჩემი ოთახი სად იქნება. ანუ ხო ხედავთ ფანჯარას? ანუ ფანჯარა არის აგერ, ანუ უყურეთ. ანუ ფანჯარა არის აქეთ და ლოგინი აქეთ არ იქნება. აი ახლოს იქნება ასე. და ასე იქნება ჩემი ოთახი და დედა და ბებოს ოთახი რაღაცა ქვევით იქნება. აი ძალიან მინდა სლიპ. კი იქნება. ჩემი ოთახი უკანა მხარეს იქნება. კაი, რაც გინდა. რომ დიდი სახლია. აქეთ წინ შენ და პელაგია დაწვევით. ხო, ანუ ანუ მეგობრებო, ანუ მერე sleepover მექნება, ანუ როდის? რო გავაკეთებთ ბოლომდე. ხო და რამდენი არ ვიცი. აი არ ვიცი რამდენი დღე იქნება. არა, ზაფხულში? ზაფხულში რემონტს ვიწყებთ. რემონტს? ხო, ზაფხულში უნდა დავასრულოთ ეგ ყველაფერი. ანუ ეს? ის იქ. ანუ ზაფხულში ყველაფერს ანუ დავაწყობთ. აი ამ ზაფხულს არა და მომავალ ზაფხულს უკვე იქნება. მეორე ზაფხულს. ამ ზაფხულს ახლა ჩვენ სხვაგან წავიდით. ანუ მეორე ზაფხულზე დადგება და განახებთ რა იქნება. ანუ მალე იქნება თუ რამდენი დღე დარჩა. არ ვიცი და თუ გაგეხარდათ აი რომ ჩამოვედი. მადლობათ. და მადლობათ 3 და 5 გამოწერები რომ ხართ. აი მადლობათ. სულ ყველა დღე გავაკეთებ ჩემ ვიდეოებს. არც დავასრულებ YouTube-ს. კარგად. აი ეგაა ჩემი მეგობარი, ანუ ანუ გეტყვით, ანუ ჩემი დეიდაშვილია. მერე დავპატე მისი თმა და დღეს და ერთად დავპუტეთ თმები..